Chemi ochneva arisam gmeri gaxte ta gamaudis samkhedro. 15 წლის ალექსი ბოკუჩავა მიცის რომ რამდენიმე წელიწადში თავისი ქვეყნის სამსახურში ჩადგება და ჯარში მსახურს დაიწყებს. სხვა არჩევანი არც ყოფილა. ის გმირი მამიშვილია და სამშობლოს თავისუფლების ფასი დაბადებიდანვე იცის. ორი თვის იყო როცა 2008-ში რუსებმა საქართველოს დაბომბვა დაიწყეს და დედა მეუღლესთვის მისცემული პირობის თანახმად ალექსი გულში ჩაიკრა და ცეცხლმოკიდებული და დაბომბილი ქალაქიდან გამოიყვანა. Мама იბრძოდა აფხაზეთში და ანალოგიურ პირმედ და мама ჩემი არ არის ლაჩარი. Zogada aramat mama ჩემი aramat 2008 წლის გმირები, როგორც ჩემი мама ჩემის мама იბრძოდა ანალოგიურ რო იბრძოლო მეც და ჩემი ოცნება კიდევ ის არის რომ ის სახელი გავხადოს საკუთარ თავზე. Გმირი мама და ისევ მინდა რომ გმირად წავიყვეცო მეც ჩემი შვილებისთვის და ჩემი სამშობლოსთვის. Შვილი ხელში ვეძებდი ჩემს მეუღლეს ტელეფონიდან ტელეფონებში. Natloba 28 avgustus unda qopiliqo. Mashin uda gaimkhila meoglistvis Temur Bokuchavas, ratom daarkva shvils Aleksi. Esaidumlo omshik mirulad datsemulma kapralma saplavshi tsaiqo. 8 avgustos, mashin rodetsats saokupatsio jarebi kartul shenaertebs bombavden Temo Tskhinvalis shesasvlaldan daiqopa. Maya ixsenebs rom ertkhel sasozarqvetilma meoglis daureka da utkhra rom daeqara iaraqi da sakhshi dabrunebuliqo. Pasukhi telefonshi mqafio da khisti iqo. Zurkshi nasruli tqvit arasotes dabrundebi. 2008 qlis avgustos omis gmirebis ojakhebis sakhe Tornikeri Juazem, გამოვიდეს და სახალხოდ მოგვიხადოს ბოდიში ჩვენ 2008 წლის აგვისტოს ოჯახის წევრებს. ჩვენ გვყავს შვილები, რომლებიც არ იყვნენ დაბადებულები და რომლებიც დარჩნენ ძალიან თოთო და პატარები და მე მაგალითად ჩემ შვილს ვზრდი მამის ისტორიით და მე არ მინდა ჩემმა შვილმა იგრძნოს რომ ის თურმე ყოფილა ლაჩრის შვილი. Maiestvis atobits khva gmiris ojakhis tsevris mzgavsat Tornike Rijuadzis gushindeli gantskhadebis mosmena tavzardamtsemi aghmochta. Latshula tsagebuli omi ase sheapasa sakartvelos uakhlesi istoriis qolaze mtsime dgheebi aqaris mtavrobis metaorba. Agvistos omis datsqeba Rijuadzem kartul kharis daabrala gmiri biçebis sheuratsqobasdan ertat ki kveqnis mtavarsardzals omidan gakceuli utsoda. Im kveqnis mokhalakheebi romlebsats 2008 წელს ლაჩბურად წაგებული ომის შემდგომ სააკაშვილის ხელისუფლებამ პლანე აუთო უვიზო რეჟიმი დაუწესა და ყავილებით და ღვინით ქართული ღვინით ხელში ეგებებოდა. Tornike Rijuadzis შეფასება მძიმე მოსასმენია 2008 წლის ომის მონაწილეთათვისაც. შეურაც მყოფელი დამცინავი და არაადეკვატური. ეს სიტყვები მოაგონდა ედვარდ თედორაძეს მაშინ, როდესაც ტელევიზორში აჭარის მთავრობის მეთაურის გამოსვლა ნახა. ისიც ასობით სხვა ბიჭთან ერთად აგვისტოში სამშობლოს სიცოცხლის ფასად იცავდა. დღეს კი მხოლოდ ერთი კითხვა აქვს. სად იყო თავად Tornike Rijuadze მაშინ, როდესაც ის სამშობლოს ყველაზე მეტად ჭირდებოდა? გითხას რა არის მიზეზი, რატო ვართ ლაჩრები? Da, și ce mă interesează, am dros tuiton să duc ori a tăsura cel și rasa că tip de. Marto cabineti da mucara, cabinetul și trebuie să la bara că iar are să fie rounda cinsca. Uda trei de axna zatovart la trebi. Da, rato trin sisro, davicavic am șobl. Rijuadzis umzimesi sitqobis gamartleba dges kartul otsnebas ar gamouvida. Latshulats agebuli omis shepasebizas umzimesi ganzkhadeba gaaketa Gia Volskim. Egre tsodebulma samkhedroebma dagopulta tskhedrebe miqares da brzolisveli datoves ambobda parlamentshi umravlesobis lideri. Sheuratsqopel braldebebs malebe gamoixmauren generlebi da otsnebis tsers an braldebis dakonkreteba an bodishis moghtamostqoves. Samkhedroebat tsodebulma adamianebman da tavarsablat tsodebulma adamianebman მიატოვეს ცხედრები გმირულად დაღუპული ბიჭების ბრძოლის ველზე. ეს იგულისხმა Tornike Rijuadze. Ეს ლაჩრები იგულისხმა, ვინც ეს გააკეთა. რაც შეეხება ვოლსკის განცხადებას, კარგად მისმინოს მინდა მან და აქედან პირდაპირ მიმართა. ან დაასახელონ იმ სამხედროების სახელი და გვარები, ეგრეთ წოდებულ სამხედროებს ველაპარაკებიან. მე ვარ ამ ბრძოლის მთავარსარდალი და ვიძახი, პირდაპირ ვიძახი. ყველა ის შეურაცხყოფა, რაც ამ ბრძოლაში დაცემულ გმირებთან არის მიმართული, ამას არ დავტოვებ უპასუხოდ. Rijuadzis umzimesi sitqvebi gushin aqaris umaglesi sabchos xdomaze gaisma. Khmaurisa da dapirispirebis mizezi kidev erti braldeba gaxta. Georgi Kirtadze Tornike Rijuadzes gavrtselebul informatsiis uarqopa moskhova rom is rus ofitsrebtan ertats sastubro Redisonshi kheipopta radrosats rusi propagandisti momqerlis Oleg Gazmandovis simghera sheuqvetes. Bendma simgheris dakuraze uari ganatskhada. Rishemdegats stumrebma is YouTube arxidan daukres. Podstavlyayet za Rossiyu svoyu 30 mayıs
სასტუმრო რედისონში, მას ყავდა სტუმრები, როგორც ჩვენც არის ცნობილი, ესენი იყვნენ რუსი ოფიცრები. Sădătă, sauci, rusuli, oficerii sunt mizgnili, simgherați, disconfortul a rucni, da, tornicării joace, ramați, atcvau, da, aș putea băga muicul, uamra, uima de mieni, svinți, am simțit să și eu. Tornicării joace, zbral de pe bisuar, opa, de dar cu stia. Sasum lor redison și chimon, ptarze sau bars, domnul sam jobine ben. Tornicării joace, sunt ca tot rusii oficerii, omosuli. Rafne bodau. Rafne bodau. Rafne bodau. Gazmanovi სიმღერაზე აცეკვაბული თორნიკე რიჟვაძის თავდასხმის ობიექტი დაღუპულგმირებთან ერთად საქართველოს მესამე პრეზიდენტის გახდა. ყოფილ მთავარ სარდალს რიჟვაძემ ომიდან გაქცეული იმის გამო უწოდა, რომ მას რუსული ბომბდამშენის გადაფრენისას სპეციალური დაცვის სამსახური გადაეფარა. წლები ამ ფაქტს ქართული ოცნება რუსული პროპაგანდისტული ხაზის გასატარებლად იყენებს. ეს მოხდა უბრალოდ ევაკუაციის დროს, როცა საფრთხე შეიქმნა პრეზიდენტის უსაფრთხოების სამ გადაადგილების დროს მოხდა ის, რომ ერთ-ერთ ჩვენს თანამშრომელს, რომელიც მიირბოდა პრეზიდენტის წინ, ბორდიურზე წაუწდა ფეხი, წაიქცა, რასაც მოყვა შემდეგ მიხეილ ცალგაშვილის დაცემა. Ну, შესაბამისად, ახლა როცა გადაადგილება შეიზღუდა პრეზიდენტის, იქვე მოხდა მისი გადაფარვა. ეს იყო და ეს. Rijvazis Mir, la ჩულო შეფასებული ომი ქართული ოცნების რუსული პოლიტიკის კიდევ ერთი გამოხატულება, ამბობენ პოლიტიკოსები. ომის გმირების შეურაცხყოფასთან ერთად ეს ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი და მოღალატეობრივი პოზიციაა, ფიქრობენ ოპოზიციაში. Lachulat zagebul omze, gvela parakeba, ruseti sukanalši, vaškacurat, šemzurali, rižodze. Omi lachululi arasebut, omi šeileba cago, omi armona cileoba, ruca giprobe, lachuluba, da pirda pirda nebeba. Esari antisahom se pojebrevi ganshadeba, rižodzis ganshadeba, realurat, čvaru kaudes, erunuli heli supleba, amadamias, halvum dat, obebinem, da dakle, bultanem debeba, smagram. Rižodze, ambops i gives, rastari, kartuli ocnebis pozicija, rovriac, sruacel, ომი საქართველოს დაიწყო, რო საქართველოს ბრალი იყო, საერთოდ ყველაფერი რაც მოხდა, ამიტომ არაფერი რეაგირება, რა თქმა უნდა, ამაზე არ იქნება. აგვისტოს ომში დაღუპული გმირების ოჯახის წევრები ახლა რიჟვაძისაგან განმარტებებს ელოდებიან, რატომ არის ლაჩრულად წაგებული ომი, რომლისთვისაც 170-მა მებრძოლმა საკუთარი სიცოცხლე შეწირა. Კითხვებზე პასუხების მისაღებად გმირების ოჯახის წევრები ბათუმში ჩასვლასაც გეგმავენ.